მოგესალმებით. მოგეხსენებათ, რომ პარტია ხალხისთვის მიზნად ისახავს ჩვენმა ქვეყანამ რაც შეიძლება სწრაფად გაარღვიოს დაპირისპირება ორპოლუსიანობა და შეუდგეს სწრაფ განვითარებას. დღევანდელ დღეს ერთ-ერთი ყველაზე გამყოფი და დამაპირისპირებელი საკითხი ბანაკებს შორის ჩვენს მოსახლეობაში არის მესამე პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის გასამართლების თემა. იქიდან გამომდინარე, რომ ერთის მხრივ ჩვენ თვით, რომ საზოგადოებაში არსებულ ლეგიტიმურ კითხვებს მიხეილ სააკაშვილის როლთან დაკავშირებით აქ არსებულ რეპრესიულ სისტემაში უნდა გაეცეს პასუხი. იქიდან გამომდინარე, რომ მე თავად მაქვს ნაბრძოლი კონკრეტულად იმ ინტერესების დასაცავად, იმ ადამიანის უფლებების დასაცავად, რომელიც ხელყო სააკაშვილის მეთაურობით მაშინდელმა ხელისუფლებამ. მათ შორის უშუალო მეგობრობა მაკავშირებდა და თანამებრძოლობა გირგულიანის ოჯახთან. მაგრამ ამავე დროს იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ვთვლით, რომ მიხეილ სააკაშვილის გასამართლება არ უნდა მოხდეს იმის ხარჯზე, რომ ჩვენ დავკარგოთ სამართლიანი სასამართლოს იდეის ქონის პერსპექტივა და დავემშვიდობოთ იდეას, რომ საქართველოში ყველა მოქალაქეს, თუნდაც პოლიტიკურად ანგაჟირებულ მოქალაქეს, აქვს სამართლიანი სასამართლოს უფლება. და იქიდან გამოდი, რომ ჩვენ თვით რომ უნდა დავაბალანსოთ სააკაშვილის საკითხში სამართლიანობის აღდგენის ინტერესი მისი როგორც ბრალდებულის სამართლიანი სასამართლოს უფლების ინტერესიდან, ჩვენ გთავაზობთ კონკრეტულ გამოსავალს, როგორ უნდა გასამართლოს მიხეილ სააკაშვილი საქართველოში. პარტია ხალხისთვის გთავაზობთ მესამე პრეზიდენტის გასამართლების შემდეგ მოდელს. უნდა შეიქმნას სპეციალური პალატა ჩვენი სასამართლოების ფარგლებში და ამის გამოცდილება ჩვენ გვაქვს ბოსნია-ჰერცეგოვინის მოდელთან დაკავშირებით. საკასაციო ინსტანციით და პირველი ინსტანციით აღნიშნულ პალატაში გადაწყვეტილებები უნდა მიიღოს უცხოელმა საერთაშორისო სისხლის სასამართლოდან ჰააგიდან ჩამოყვანილმა მოსამართლეებმა. ამის გამოცდილება არსებობს და ეს დაგვეხმარება, რომ ნებისმიერ ადამიანს შევუნარჩუნოთ ქვეყანაში სამართლიანი სასამართლოს უფლება. აღნიშნული ინიციატივის უფლებამოსილება აქვს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს, უბრალოდ ამ შემთხვევაში ჩვენ გვჭირდება ნება, რომ აღნიშნული ინიციატივა შესრულდეს.